Luna mkwia gogo, Luna. Ra Luna e gogo, ha? Ala ot khuar kha ashena. Luna ki ara isa sonce egide. Ekhla shenemand da aqene toro ikneba qela savakitxo pasportchi ra gitseria. Ra uzeria. Arici shen kmarsa ra kvia ra vkna. Ankheli ar moatsere, an pasporti ar moktkhoves khalo. Aha. Nakhe. Tengiz Maziashvili. Saidana bijues. Saidana da ikidana, debilo. Au ra gerkva tengo gekhotsa mitkhavi ra. Kache gogo. Tkva. Kacherdit metki ekhala orive. Deda shestaureqa da kitkha. Tamuna. Dagendi tore papa chemis papastan mogitsos makitkhvis da sma igaige. Aha, kakras makis saxeli rkvia. Au ra gerkva gekhotsa mitkhavi, tkho. Tarzanai. რა გიდოდა შეჩემისა რო გადარი ეკაცი რა გიდოდა ჰა ვგიჟდები რო აიჯაგრება ხოლმე რა პატარაობაში რომ აბრაზედო სუტარზანას ვეძახდი papa ჩემა დაარქვა ეგ სახელი გიჟდებოდა ემაკ სახელზე ვაი მე და განიცდის ჩემი და თვითზე გადაიე რა ეს ფეხები რა მომხედეთ აქა ორივე მა გაიმეორეთ მაგ პატრონო მოწყრული სახელსა და შენი ფეხი არ იქნება ოფიში. და არ სამსახში, გაიგე? გაიგე, ხოცები არ იჩხუბოთ რა, არ არის ცუდი სახელი. მე მომწონს. ბებია შენი სამა ეხლა რა, შენ თუ მოგწონს დავირქვი მაგ სახელს. მეორე დარზანაც აკვავდა ბებია შენი სოფელში. ის ცოტა იმერი იყო. ეხლა გაჩერი, თორე მოგიტყნა დედის ტრაქსა. ბარისა! ჰო, და გაჩუბებაც კაი რომ იცი და ლაპარაკით. მაგაზე მქონდა ზუსტად ღა ლაპარაკი და რო გეუბნები რომ ლუნა მქვია. ესე იგი ლუნა მქვია. შავში მაგაჭერ ჯერბულ ძარში.